თავების მოგვარების მექანიზმები საერთაშორისო სამართალში, არბიტრაჟი. არბიტრაჟი სულ უფრო მძარ როლს თამაშობს, როგორც თავის მოგვარების ერთ-ერთი მექანიზმი. ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ არბიტრაჟი ძალიან მოწყვილი არის სხვა მექანიზმებთან შედარებით. ის მხარეებს უფლებას აძლევს, რომ თვითონ შეთანხმდნენ, თუ რა დავა უნდათ, რომ გადაწყვიტოს არბიტრაჟმა, აგრეთვე შეთანხმდნენ იმ წესებზე და თანამდებობაზე, რომლის მიხედვითაც უნდათ, რომ დავა გადაწყდეს, აგრეთვე არბიტრაჟის ჩატარების ადგილზე. მნიშვნელოვანია ისიც, რომ სხვა მექანიზმებთან შედარებით არბიტრაჟი არის უფრო სწრაფი და შედარებით იაფი. ამ დავების გადაწყვეტა სხვა მექანიზმებთან შედარებით უფრო სწრაფად და მარტივად ხდება და აგრეთვე ის მხარეებს შედარებით უფრო ნაკლები დანახარჯება უჭდებათ. ახლა განვიხილოთ არბიტრაჟის სახეები. არბიტრაჟი შეიძლება იყოს საერთაშორისო, საშინაო, კომერციული, ინსტიტუციური და სპეციალურად კონკრეტული თავის მოგვარებისათვის შექმნილი. საერთაშორისო არბიტრაჟი განიხილავს თავებს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს შორის ან სხვადასხვა ქვეყნებს შორის. ხოლო წარმომადგენლები შეიძლება იყოს როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირები. რაც შეეხება საშინაო არბიტრაჟს, ის განიხილავს საქმეებს საერთაშორისო ქვეყნის წარმომადგენლებს შორის, ფიზიკურსა და იურიდიულ პირებს შორის. კომერციული არბიტრაჟი განიხილავს მხარეებს შორის სამუჭო კერძო სახის კომერციულ დავებს. რაც შეეხება ინსტიტუციურ არბიტრაჟს, ეს არის მუდმივი მოქმედი დაწესებულება, ხოლო სპეციალური არბიტრაჟი იქმნება რომელიმე კონკრეტული დავის გადასაწყვეტად მხარეების მიერ და არსებობს დავის არსებობის მანძილზე. ახლა განვიხილოთ ინსტიტუციური არბიტრაჟის ერთ-ერთი სახე, რომელიც არის მუდმივი მოქმედი არბიტრაჟის სასამართლო. სასამართლო შექმნილია 1899 წლის ააგის კონვენციის თანახმად, ეს არის საერთაშორისო დარგის მშვიდობიანი გადაწყვეტილების შესახებ კონვენცია. თავდაპირველად სასამართლო ნაკლებად აქტიური იყო და შექმნა პირველი 30 წლის განმავლობაში მან სულ 20 საქმე განიხილა. უკანასკნელ პერიოდში სასამართლო ძირითადად დაკავებული არის სხვადასხვა საარბიტრაჟო ორგანოების შექმნის ხელშეწყობით. მათ რიცხვს განეკუთვნება მაგალითად ირანის შეერთებული შტატების პრეტენზიების ტრიბუნალი ჰააგაში. ამჟამად კონვენციაზე ხელი აქვს მოწერილი 115 სახელმწიფოს, საქართველო მათ რიცხვებში არ არის ჯერჯერობით. სასამართლოს წევრები არიან ამავე დროს ხელმომწერი სახელმწიფოები, რაც მათ სხვადასხვა უფლებამოსილებას ანიჭებს, მაგალითად არბიტრების წარდგენის. რაც შეეხება იურისდიქციას, სასამართლო განიხილავს საქმეებს სხვადასხვა სახელმწიფოების, ფიზიკური პირების და საერთაშორისო ორგანიზაციების მონაწილეობით. არბიტრაჟის სტრუქტურა შედგება რამდენიმე ორგანოსაგან, მათ შორის არის ადმინისტრაციული საბჭო, არბიტრებისაგან შემდგარი პანელი და სამდივნო. ახლა გავაცნოთ თითოეულ მათგანის ფუნქციას ცალ-ცალკე. ადმინისტრაციული საბჭო ზედამხედველობას უწევს არბიტრაჟის ბიუჯეტს და განსაზღვრავს მის პოლიტიკას. არბიტრების პანელი წევრ სახელმწიფოებს შეუძლიათ წარადგინონ არბიტრები, თითოეულ ქვეყანას აქვს უფლება, რომ 4 არბიტრამდე დაასახელოს სასამართლოს შემადგენლობაში. სამდივნო იგივე საერთაშორისო ბიურო ხელს უწყობს კომუნიკაციას მხარეებსა და არბიტრაჟს შორის და ადმინისტრაციულ მხარდაჭერას უწევს ტრიბუნალებსა და კომისიებს. სამდივნოს ხელმძღვანელობს გენერალური მდივანი. არბიტრაჟი ძირითადად ხელმძღვანელობს საერთაშორისო სავაჭრო სამართალზე გაეროს კომისიის მიერ შემუშავებული საარბიტრაჟო წესებით. ახლა განვიხილოთ საარბიტრაჟო წესები. საარბიტრაჟო წესები შეიმუშავა კომისიამ, რომელიც შექმნა 1926 წელს გაეროს გენერალური ასამბლეის მიერ. წესების შემუშავების საჭიროება წარმოიშვა იქიდან გამომდინარე, რომ სხვადასხვა ქვეყნების კანონმდებლობას შორის არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. ამიტომ კომისიას დაევალა საერთო წესების შემუშავება ვაჭრობის სფეროში და ამის მიზანი იყო სხვადასხვა ქვეყნების კანონმდებლობებს შორის განსხვავებებიდან გამომდინარე არსებული ბარიერების შემცირება. თვითონ საარბიტრაჟო წესები კომისიამ 1976 წელს მიიღო. წესების მიზანი არის პროცედურული ჩარჩოს შემოღება, რომელზე დაკმაყოფილებით მხარეების შეძლებენ თავის გადაწყვეტას. ეს შეეხება როგორც ინსტიტუციურ არბიტრაჟებს, აგრეთვე ეჭვიანად შექმნილ საარბიტრაჟო ტრიბუნალებსაც.
Harib შეუძლია დავა განიხილოს საარბიტრაჟო წესების თანახმად იმ შემთხვევაში, თუ ამაზე არსებობს მათ შორის წერილობით შეთანხმება. ამასთან ერთად, თვითონ საარბიტრაჟო წესები შეიცავს შეთანხმების ნიმუშს, რომელიც შეუძლია ხარებმა გამოიყენონ ხელშეკრულების დადებისას. აღსანიშნავია, რომ ხარები არ არიან შეზღუდული მხოლოდ ამ ნიმუშით და მათ შეუძლიათ გაითვალისწინონ აგრეთვე დამატებითი პირობებიც. Საარბიტრაჟო წესები დეტალურად განსაზღვრავს არბიტრების რაოდენობას და მათი დანიშვნის წესს. Arbitraj შედგება მხარეების მიერ შეთანხმებული რაოდენობის არბიტრებისაგან, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ არ არსებობს მხარეებს შორის ამ საკითხზე შეთანხმება, მაშინ დავას განიხილავს ერთი არბიტრი. შესაძლებელია, რომ მხარეები შეთანხმდნენ არბიტრების მინაობაზე, ან შეიძლება დათქვან ის ორგანო, რომელიც დანიშნავს არბიტრებს. იმ შემთხვევაში, თუ მხარეები ვერ თანხმდებიან არბიტრების მინაობაზე, ან მათ მიერ შერჩეული ორგანო უარსამობს არბიტრების დანიშნაზე, ამ შემთხვევაში შეიძლება მხარეებმა მოთხოვნით მიმართონ მუდმივმოქმედი საარბიტრაჟო სასამართლოს გენერალურ მდივანს. შესაძლებელია, რომ მხარეების მოლაპარაკების შედეგად გადაწყდეს არბიტრაჟი შედგებოდეს 11 არბიტრისაგან, მაგალითად 3-ისაგან. ამ შემთხვევაში თითოეული მხარე ნიშნავს თითო არბიტრს, ხოლო ორი დანიშნული არბიტრი ირჩევს მესამეს. არჩეული არბიტრი ამავე დროს არის ტრიბუნალის თავმჯდომარეც. იმ შემთხვევაში, თუ ერთ-ერთი მხარე არ დაასახელებს არბიტრს, ან ორი დანიშნული არბიტრი ვერ თანხმდება მესამე არბიტრის ვინაობაზე, მაშინ მათი დანიშნა ხდება აგრეთვე მუდმივმოქმედი საარბიტრაჟო სასამართლოს გენერალური მდივნის მიერ. საარბიტრაჟო წესები აგრეთვე განსაზღვრავს იმ შემთხვევებს, როდესაც შეუძლიათ მხარეებმა აცილება გაუკეთონ არბიტრის წევრებს. ეს შეიძლება იყოს იმ შემთხვევა, როდესაც არსებობს ეჭვი არბიტრების მოკერძოებლობასა და დამოუკიდებლობაში. ამ შემთხვევაში არბიტრების აცილების საკითხს წყვეტს აგრეთვე მუდმივმოქმედი საარბიტრაჟო სასამართლოს გენერალური მდივანი. როგორც თავიდანვე აღმოჩნდით, არბიტრაჟის დადებით მხარეთ ითვლება ის, რომ მხარეებს შეუძლიათ მონაპარაკების გზით გადაწყვეტონ მნიშვნელოვანი საკითხები. მათ შორის არის არბიტრაჟის ჩატარების ადგილიც. იმ შემთხვევაში, თუ მხარეებს შორის არ არსებობს შეთანხმება არბიტრაჟის ჩატარების ადგილზე, ან ისინი ვერ თანხმდებიან ამაზე, მაშინ არბიტრაჟი თვითონ განსაზღვრავს ჩატარების ადგილს. ასეთ შემთხვევაში არბიტრაჟმა ქმედებაში უნდა მიიღოს ყველა ის გარემოება, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს ამ საკითხის გადაწყვეტისთვის. თუმცა ეს არ ზღუდავს არბიტრაჟს მხოლოდ ერთი ადგილით. მაგალითად, მოწმეების დაკითხვის ან კონსულტაციების მიზნით არბიტრაჟს უფლება აქვს შეიკრიბოს სხვა ადგილზეც. თუმცა ერთ შეზღუდვა, რომელიც მოქმედებს ამ შემთხვევაში, არის ის, რომ გადაწყვეტილების მიღება უნდა მოხდეს არბიტრაჟის ჩატარების ადგილს. არბიტრაჟის ერთ-ერთ მთავარ ღირსებად ითვლება ის, რომ მხარეებს შეუძლიათ შეთანხმდნენ კანონმდებლობაზე. ამაში იგულისხმება როგორც მატერიალური, ასევე პროცესუალური კანონმდებლობაც. იმ შემთხვევაში, თუ მხარეები არ შეთანხმებულან კანონმდებლობაზე, რომლითაც არბიტრაჟი ხელმძღვანელობს თავის განხილვისას, მაშინ მას თვითონ არბიტრაჟი განსაზღვრავს კერძო სამართალზე დაყრდნობით. თუმცა არბიტრაჟი არ არის შეზღუდული მხოლოდ კანონმდებლობით, მან მხედველობაში უნდა მიიღოს აგრეთვე კონტრაქტის პირობები და სავაჭრო ჩვეულებებიც.